10 დღეში ხახო ჩინეთიდან ნებისმიერი ამონა ცოტათი დავისვენეთ თქვენც დაგასვენეთ ყველას აქვს ამის უფლება მათ შორის მეც თქვენაირი ვარ მეც და თქვენაირი ადამიანი ვარ მეც ამიტომ ყველა ადამიანს ჭირდება რაღაც პატარა პაუზის აღება ხოლმე და ცოტა ოდნაო დასვენებაც კი წავიდე ბირო დან გამომდინარე, როგორ შეატყეთ კომენტარებშიც შევატყე მე თვითონაც, რომ ვიდეოებს ითხოვს ხალხი და რა თქმა უნდა, ვიდეოები იქნება, ჩვეულებრივად უკვე რეგულარულად იქნება, უბრალოდ პატარა პაუზა მქონდა ხალხი მაღებული, გადავიღალესავით, ესე ვთქვათ და როგორც იცით, მარტო YouTube-ი არ არის ჩემი საქმიანობა, თუმცა არსად არ წავსულვარ, უბრალოდ კომენტარებში წერია მსგავსი რაღაცეები, მიშავსიო წავიდაო, ეს არქი დაიხურაო და მოკლედ არ ფიქრობთ ხახმა მსგავსი რაღაცეები, ჩემი YouTube-დან წასვლა ეგრე ადვილად არ არის, არ ვიცი, ვინ როგორ ფიქრობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობ. წინასწარ არც არაფრის თქმა მინდა, არც არაფრის რაღაც პროგნოზების გაკეთება, მაგრამ ძალიან მალე შეამჩნევთ ჩემ არხზე რადიკალურ ცვლილებებს. ერთადერთი, რაც შემიძლია ამ ეტაპზე გითხრათ, ვიდეოები ჩვეულებრივად გაგრძელდება, უკვე მწყობში ჩავდგები, აი ამ ერთი ან ორი კვირის განმავლობაში და ისევ რეგულარობის შეგრძნება გაგიჩნდებათ და გექნებათ კიდევაც შესაბამისად რეგულარული ვიდეოები. ამიტომ გულს ნუ გაიტეხთ, ნუ მოიწყენთ, უჩემოთ რაღაც პატარა შესვენება მქონდა აღებული, პატარა პაუზა და ვიდეოები უკვე გროვდება, გადაღების პროცესია და ვცდილობ აი ეს რეგულარობა ისევ ჩვეულებრივ წყობში ჩავაყენო. რაღაც განათებებიც ჩაუნდის. შუქები დაემატება, ლამაზი განათება დაემატება ჩემს ვიდეოებს. კომენტარებში ალბათ შემდეგ ნახავთ როგორ მოგეწონა. აუცილებლად დამიწერეთ, როდესაც შეამჩნევთ რაღაც ახალ განათებას, ესე იგი ის არის. ხო, და კიდევ ერთი ამანათები და ეს განათებები და გაჯეტები იმდენია გზაში. დიდი მადლობა იმისთვის, რომ უყურებთ დღევანდელ ჩემ ვიდეოს, ხოხნო, მადლობთ, რომ მიყურებთ. დროებით ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგი დღე.